კადრებისთვის, რომელსაც თქვენ ახლა ნახავთ, წინასწარ გიხდით ბოდიშს. ფოტოებზე აღბეჭდილია პატიმარი, რომელიც გდანის საპყრობილის საავადმყოფოში გარდაიცვალა. ცხედარს გარეგნულად აშკარად ეტყობა ფიზიკური ზემოქმედების კვალი ოჯახი, აცხადებს, რომ ის სასტიკად არის ნაწამები. ზურაბ დელიაინძეს სხეულზე მრავლობითი სისხლის ჩაქცევების და დაზიანებები აღენიშნება. საპყრობილის ადმინისტრაცია კი ამბობს, რომ 39 წლის პატიმარი გულით გარდაიცვალა. სამინისტრო ჟურნალისტებს მოუწოდებს თავი შეიკავონ წინასწარის შეფასებებისა და პროგნოზებისგან. ეს განცხადება სასჯელ აღსრულებისა და პრობაციის სამინისტრომ საკუთარ ვებგვერდზე მას შემდეგ გამოაქვეყნა, რაც ინტერნეტ გამოცემა TIESPRESS-მა გარდაცვლილი პატიმრის ფოტოები გაავრცელა. ფოტოებზე პატიმრის სხეულზე არსებული დაზიანებებია აღბეჭდილი. 39 წლის ზურაბ დელიანიძე წარმოშობით აჭარიდან იყო. ის გლდანის საპყრობილეში მარიხუანას შენახვისთვის 6 წლიან სასჯელს იხდიდა. ჩემი ქმარი მდვილად მოკლეს სცენით. გამოდიან ტელევიზიით, ასე ვარ, ისე ვარ, გაჩვენებენ და პატიმარი ასე უნდა აწამო. როგორც პატიმრის მეუღლე ამბობს, გარდაცვალების მიზეზად მას გულის დაავადება დაუსახელეს. ბებგვერდის მეშვეობით გავრცელებულ განცხადებაში სასჯელ აღსრულების სამინისტრო ახალ მიზეს ვენერიული დაავადების მწვავე ფორმას ასახელებს. კონფიდენციალურობის დაცვის პრინციპიდან გამომდინარე, სამინისტროს არ სურდა დეტალური ინფორმაციის გავრცელება მშავრდებული ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. თუმცა საზოგადოების მაღალი ინტერესებიდან გამომდინარე და ზოგიერთ საინფორმაციო საშუალებებში გავრცელებული ინფორმაციის გამო, სამინისტრო საჭიროდ მიიჩნევს ცნობილი გახადოს ზოგიერთი დეტალი. მშავრდებული ავადმყოფობა ვენერიული დაავადებების მწვავე ფორმით და მას სამედიცინო დეპარტამენტის მედპერსონალის მიერ ყოველგვარი შესაძლებელი მკურნალობა უტარდებოდა. ეს არის ბლაგვის აღნიშნის შედეგად, ძალიან მძიმე დარტყმის ფონზე განვითარებული სისხლჩაქცევა ძალიან დიდ ფართობზე ადამიანის სხეულისა. წინასწარი დასკვნების გაკეთებისგან ჯერჯერობით თავს იკავებს სახალხო დამცველი, რომლის წარმომადგენელიც აჭარაში უკვე შეხვდა გარდაცვლილის ოჯახის წევრებს. სამკურნალო დაწესებულებაში გარკვეული პრობლემები, სერიოზული პრობლემები არსებობს მოპყრობასთან დაკავშირებით. ამის შესახებ იყო საუბარი ჩვენ სამგარეშში არაერთხელ და ამის თაობაზე არ გაკეთებულა პრაქტიკულად არანაირი რეაგირება. ფორმალურად ტარდება ამ გარდაცვალებებზე და დაზიანებებზე ექსპერტიზაც და შემდეგ გამოძიებაც და დღესდღეობით არანაირი შედეგი არ გვაქვს ჩვენ. საქმეში ახლახანს ჩაერთო დამოუკიდებელი ექსპერტი ალექსანდრ გეჯაძე, რომელიც ამ წუთებში ოჯახის თხოვნით აჭარაში მიემგზავრება.